mi grazie sua rupe a tizili. Ყველა ემიგრანტს აქვს თავისი მიზეზი, რითაც წავიდა ემიგრაციაში. მეც, როგორც ერთ-ერთი ლიდერი ემიგრანტს, მაქვს ჩემი მიზეზები ემიგრაციაში წასვლისა. სოციალურ პაპირობებმა წამიყვანა ემიგრაციაში. მეუღლეად ყოფობდა, წლები დამჭირდა იმისთვის, რომ მიმეღო ეს გადაწყვეტილება. წლები დამჭირდა იმისთვის, რომ დამეტოვებინა ოჯახი, დამეტოვებინა ბავშვები. სანამ ვიდრე პატარები იყვნენ, ეს გადაწყვეტილება ვერ მივიღე, ვერ გავბედე. უცნაურად ამის ამაზე საუბარი არ შემიძლია. შვილი 11 წელი არ მინახავს, არ ვიცნობ ძალს და არ ვიცნობ შვილს. სუნი დამახცა ჩემს, აი ნენატება რომ ჩავეხოთ პირველი კარგად დაყნოს, აი სუნი შევიდნა ისე, მაგრამ სახე დამავიწყდა, ეთი თქოს სხვანაირი გასა რომ ჩავეხუტები, აი შევიგზნო მისი სურნელი, აი მეტი, აი ამით ეს ოცნება მაქვს, ეს ოცნება ერთი პერიოდი რომ წავიდა მისი მაისური და პიჭაკი პროექტი და არადაში იმიდოდი და ჩუმად იმას მოკიდებდი ხელს და უხნავს ამის უფასო ესები ხუტავდი ხუტები. ჩემი მანამიკო, რომელიც 4 წელი ამყავდა ნანახი და ეს იყო სენსიტიური და ძალიან ამაღელებელი ვიზალური ლიბერალიზაციის წყალობით მანამიკოს კავშირი მაქვს, თუმცა მუდმივად მენატრება, მუდმივად ფიქრობ მასზე. ეს არის ჩემი ემიგრაციაში, ასე ვთქვათ, ყველაზე, აი ამ ემიგრაციის პერიოდში ყველაზე დიდი ტკივილი და ყველაზე ძიმე ფიქრი. ჩემი ჯერჯერობით აუხდენელი უცნებაა, რომ ამერიკეთ ჩამოვიდნენ, ამერიკეთ წავიდნენ. კარგია ყველაფერი, მაგრამ ჩემი არ არის, ჩვენი არ არის. არ არის, აი ვერ ხარ მაინც შინაურად ვერ გწო, ყოველთვის თუმარი ხარ. აქვს უკმარისობის გრძნობა, თუმცა როცა მივფრინავ, საგანგებოდ ვერ ვემზადებ, აი შენ სახში მიდიხარ. სადღაც გონია რომ კლავის უფლება გაკაი, ისევ გაშლილი ხარ. უბრალოდ ჩვეულებრივი მუსიკის სასწავლებელი, რიგითი მუსიკის სტუდენტი, დაამთავრა სკოლის სასწავლებელი, 30 წლიანი პედაგოგიური სტაჟი მაქვს. მუდამ მუშაობდი ჩემი პროფესიით, არასოდეს სხვა რამ არ მიკეთებია. გავიდი იქ რო იყო ქართული საპირაო სკოლა. ჭირდებოდა მუსიკის მასწავლებელი, თუ რამე ქართულია და ქართულთან ასოცირდება ყველაფერი სწავლება აბსოლუტურად. კალიგრაფია ვსწავლობთ, ცეკვა ვსწავლობთ, სიმღერა ვსწავლობთ, ხარისობთ ქართულ მეგობრებთან ერთად და ჩემი საყვარელი გაკვეთილი არის მუსიკის გაკვეთილი. მიმდივარ და მიმიხარი, უნდა ვიმღერო, უნდა დაუკრა, უნდა ამეცადინო აი ამ ბავშვებთან რო ვარ ჩართული და გავდივარ უსაყურეობის ზონიდან. მართო ბავშვი მუსიკადან მე გამაძლებინა, გადამატანინა ის ჩემი შვილების სიშორე, ჩემი შვილიშვილის სიშორე, ის ნაკლებობა მაქვს შვილიშვილთან, რასაც აქ მე ან ჩემს ბავშვებს, ემიგრანტ ბავშვებს ვასწავლი, ისეთ საინტერესოები არიან, ისეთი კარგები არიან. მე ხა ისას აკი მაქვს, რომ ეს ჭირდება, შვილიშვილი მენატრება, იმდენად თავსებადია ეს ყველაფერი, ერთმანეთა რომ მე ბედნიერებას მანიჭებს ეს ჩემი საქმე და მე ვარ ძალიან ბედნიერი ამით. ორიენტირებული ვარ ქართულ სიმღერას. ვაყარებ ქართულ სიმღერას. ბავშვებით აი ამას ვაღვივი. ამის ყველაფერს ძალიან არის ის, რომ ეს პატარები, ეს ბავშვები ძალიან მაგარი დაუბრუნდნენ თავიანთ ქვეყანას, საქართველოს. ამეთავს აქ ემიგრაციაში
ეს ჩემთვის არის დოკუმენტი. კუთხე გვაქვს ქართული, მართლა პატარა საქართველო გვაქვს. აქ საქართველო ჩვენ გვაქვს პატარა. თუ პატარა მარცვალი რაღაც ჩავდება, ისინი კარგ ქართველებად, ჭეშმარიტ ქრისტიანებად და კარგ გაგამიანებად ჩამოყალიბებიან და გაიზრდებიან. ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება და ამაში ჩემი პატარა წვლილიც იქნება ჩადებული. ვფიქრობ, რომ მე ჩემი ადგილი ვიპოვე ემიგრაციაში. არ უნდა გიქვათ ემიგრანტები, სულ მალე დაგვიმეორებით ჩვენს ამას გაფრთხილებულ ბედნიერ დამოუკიდებელ საქართველოს. ძალიან მიხარია.